პირველი აღდგენა ტაძარი აღდგა 2003 წელს. მაგრამ აქ ღვთისმსახურება ფაქტურად არ ტარდებოდა, წირვები ტარდებოდა დრო გამოშვებით, საერო ღვთები მოდიოდნენ და ატარებდნენ წირვას. მამა ბესარიონი, მამა გიორგი და რამდენიმე მამაო კიდე. აი ერთიდან პარაგრესებს მომლოცველები როცა მოდიოდნენ, მაგრამ აი როგორც მონასტრული ცხოვრება და მუდმივი წირვალოცვა არ აღესრულებოდა. 2005 წლიდან უწმინდეს სამონეტარეს ესწრებოდა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის მოსაკუთრებით ამ მონასტერში. ამ ეგზამენს და უკვე ფაქტურად ამ დროიდან იწყება მონასტერში მონასტრული ცხოვრება. ეს უკვე შეიძლება ხან შეხედდეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ლოცვა აღესრულებოდა ყოველდღიური მონასტრული ტიპიკონით. Ну, რა თქმა უნდა, შემდეგ როცა უწინეს მამა გურთხა მონაზნა, შემდეგ უკვე ყოველდღიური წირვალოცვა აღესრულებოდა. მონასტერში რამდენი წევრი ვართ? მონასტერში ამჟამად 3 ვართ, 2 ბერია, მამა პიმენი და მამა ათანასე. და მე როგორი ტიპიკონი სულ? ტიპიკონი თილით 4 საათზე შუაღამიანი, ცისკა არის პირველი ჟამი. წირვა რა თქმა უნდა ჟამებთან ერთად და საღამოს მეცხრე ჟამი წუხრი, სერობა. ავასრულებთ არჩევნების პარაგრის ყველა წინა ღვთისმშობლის პარაგრის, სადგან ეს ტაძარი, სადაც წმინდა არჩევნების საფლავია, ღვთისმშობლის მიძინების სახელზეა აკურთხი და აქედან გამომდინარე ღვთისმშობლის თავმჯდომარეობის და პარაგრისების ბრძოლა. ეხლა ღვთისმშობლის და უწმინდესის თავმჯდომარეობის სრულია საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის მოსაკუთრებით იკურთხა კოშკში მეხუთე სართულზე პატარა ტაძარი წმინდა არჩილ დაბარსა ეფეთა. ეს პირველი არის არა, მოც სახელობის ეს პირველი ტაძარია მათი სახელობის საქართველოში. ფაქტურად არც თბილისშია, სხვაგან არსად არ არის, მაგრამ ნუ არ იყო და ახლა მის ამ მონასტერში მეტყვიდეს არჩევნების მონასტერია უნდა ყოფილიყო ერთ-ერთი ტაძარი და უწინეს მოსაკუთრებით ეს ტაძარი აკურთხა ყველა სამღვდელო უფე ურჯანის და ველისიხის ექვთიმემ და ყველა სამღვდელო უფემ საგარეო საქმეთის ლუკამ. მათი კურთხევით მოხდა ამ ტაძარში აღესრულა წირვალოცვა, ღამისთვის ლოცვა შესრულდა და ამას მოება ტაძრის კურთხევასა და წირვას. ხოლო დღით უძვინესის მონასტრის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის მოსაკუთრებით ამ ტაძარში წირვა აღალყოლადო სამღვდელოსმა თიანსა შავხევსურეთის მეუფე თადეოზმა, რასაც მოყვა არჩევნების პარაგრესი. ეს შემდეგ როგორც თქვენ იყურეთ ტრაპეზი, სადაც ერთმანეს მოგეშინის სეს ამებმა და მრევლმა და გაიხარეს იმ დღით, რომ მადლობა ღმერთს ეს მერვე საუკუნის მონასტერი და ტაძარი, რომელიც წმინდა დიდ მოწამეებზე არჩილმა დააარსა თავის დროზე, უბრუნდება იმ სახეს ეს ყალობი და უწმინდეს თავმჯდომარეობის მოსაკურთხევით, რაც ალბათ ეს მაგლით ალბათ მალე შეიძლება სიმიერ სახეს, რაც ქონდა თავის დროზე არჩევნების დროს. თვითონ აი მონასტერი ბერის თავარი მოვალეობა რა არის? მონასტერისთვის არსებობს საერთოდ მონასტერი არის სხუდე, სადაც უნდა იყოს მონაზონი თავის გულთან
ჩაკეტილი და ესაუბრებოდეს მხოლოდ ღმერთს. ეს არის ჩემი აზრით მონაზვნის პირველი განიცნობა და მოვალეობა, რომ განიცნო საკუთარი თავი და მისი განცმედილი ღვთისკაცობით ან სულით და მადლით სხვისთვისაც აღავლენდეს ლოცვას ღვთის წინაშე. თვითონ ადგილობრივი მოსახლეობა თუ დაისაკუთრებს? ადგილობრივი მოსახლეობა ძალიან იშვიათად აქერაც სამცირე სახით გვევლინება, იმიტომ რომ ძირითადად ქალების და ბავშვების სახით მოდიან ახალგაზრდები და საკმაყოფილოს უწევს მას მოსვლა. წირულოცვაზე დასრება, რომ არ არიან ყველაფერ ამას მოგლებული უკან საუკუნების მანძილზე. რა მადლობა ახლას დანელა იმედია ახლა ნაკლობებიც აღესრულება უკვე. აგრა იმედია ნელა მოვლენა მიიღება ციურ მადლის, რომელიც ივის დროს არ დამოდის მორწმუნეების. ეს კანკელი ახალი გაკეთებულია? არა, ეს კანკელი გაკეთდა ფაქტურად იმ წელს, როცა ეს აზარი აღდგა 2003 წელს. აი დროინდელი ეს კანგელი. დანარჩენი ფაქტურად ეს ტაძარი იყო შენარჩუნებული გარკვეული სახით, ოღონდ ეს იატაკი დაიდო, გარდა ტრაპეზი დაიდგა. და გარედან ეს პერანგი რაც ქონდა შემოზარცული შეკეთდა და განახლდა ეს ხალობით. ეხლა რამშენებლობის პროცესები მიმდინარეობს? ეხლა უნდა აღდგეს ის ტაძარი, რომელიც იყო ამ კოშკის გვერდით, დანგრეული კომუნისტების დროს ააფეთქეს. მიდის იმის გადახურვა, მიდის გალავნის მშენებლობა, უკვე საძირკველი გაჭრილია. და მთლიანად ეს მონასტერი უნდა ჩაჯდეს გალავნის ზღუდეში, მონაქსეს უნდა. ამასთანავე მიდის განწმედითი სამუშაოები და აღმოაჩინეთ საძვალე, სადაც უამრავი ძვალი ამოვიდა, აი ფაქტობრივად მცირე მონაკვეთში, მაგრამ არავინ არ იცის ეს ვისი და რისი ზოგადია. აუ ძვინეს როცა გითხებით, უკეთეთ მას საძვალეს, ახლა რომ გაუკეთოთ და ჩავაბრძანოთ ეს.